მოგესალმებით. დღეს არის საბჭოთა ოკუპაციის დღე. ეს არის დღე, როდესაც უამრავმა ადამიანმა წინასწარ გადაწყვეტილ ბრძოლაში, ეს იყო მაშინ ჩვენი ჯარის შენაერთები, სახალხო გვარდია და მოხალისეები, რომლებმაც მართლაც და თავდადებული გმირობა აჩვენეს. მიუხედავად იმისა, რომ ეს ბრძოლა წაგებული იქნა, საბოლოო ჯამში ეს ომი საქართველოს სუვერენიტეტის შენარჩუნებისათვის დღეს მოგებულია. ის, რომ დღეს ამ შენობის თავზე საქართველოს დროშა ფრიალებს, ის, რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ჩვენი სუვერენული გადაწყვეტილებები, თუნდაც საქართველოს დასავლური კურსის თაობაზე, არის დამსახურება ამ ადამიანების და კიდევ არაერთი გმირის, რომლებმაც საკუთარი სიცოცხლე გაწირეს ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის. მათი მაგალითი კიდევ დიდხანს, ბევრი საუკუნის განმავლობაში გაუნათებს გზას ჩვენს მომავალ თაობებსაც.